საღამომშვიდობის ეთერშია გურიის ახალი ამბების სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ძიმითის მოსახლეობა მოზურგეთი ნასაკირალის გზაზე საპროტესტო აქცია გამართა. ადგილობრივები აღნიშნული ტერიტორიიდან მიუსაფარი ძაღლების გაყვანას ითხოვენ. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ძიმითის მოსახლეობა ქუჩაში მას შემდეგ გამოვიდა, რაც შუახნის ქალი ნასაკირალი ოზურგეთის ცენტრალურ გზაზე მყოფმა მიუსაფარმა ძაღლებმა დაკბინეს. როგორც მოსახლეობა ამბობს, მაწანწალად ძაღლები გზის ამ მონაკვეთზე უკვე მრავალი წლის პრობლემაა. უპასუხისმგებლო მოქალაქეები ძაღლებს, რომლებიც არ სჭირდებათ, ამ ტერიტორიაზე უპატრონოდ ტოვებენ და შემდეგ უკვე მიუსაფარი ცხოველები აქაური მოსახლეობის პრობლემა ხდება. ძაღლებია გადმოყვანილი და შეგვჭამა ამ ძაღლებს დღეს ქალბატონი დაკბინა, იმენა აი დაგლეჭინდა. რაღაც მომე გაუკეთოთ ამას, რომ ან ძაღლები მოუწევთ, ან რაღაცა გამოაწესონ ჯარიმები, რომ ძაღლებს ვინც ყრის ხო? თუ იმაზეა ჯარიმა, რომ ძაღლს რაღაცას ერჩი და ქვა გაუქმნიო რაღაცა, მოდი იმაზეც დააწესონ, რომ ვინც გადაყრის ძაღლს, ხო? მოდი იმასაც მივაწესოთ. დაიღალა ეს ხალხი, დაჭმული, ბავშვები ხომ საერთოდ არაფერი არ ყავს სახში, არ ქათამამ გინდა, რამე გინდა, არაფერი ჭიშკარს გადაღმეთაც ვეღარ გადმოვდივარ, მანქანა თუ არ ყავს. და რაფერ შეიძლება ასე მითხარ თუ ყველა დღე ვიღაცა ყრის ამ ძაღლებს თუ რაშობა არ ვიცი მე რამდენჯერაც დავინახეთ აი 2 წელიწადია ძალიან ცუდად ვარ ქათამს ჩვენ ვერ უშოვთ ბავშვებს ჩვენ ვერ უშოვთ ხო და არაფერ კარს ვერ ვაღებ ფანჯარას შემევიდნენ ფანჯარაში ჰაერი არ უნდა ვისუნთქოთ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ მართეთ ვინმე სადაც მე განცხადება დაწერილი გვაქვს იქინე ხო და ნათქვამიც გვაქვს ყველაფერი და რა ვქნათ არაფერი და ძაღლებს უპირატესობა აქვს და ადამიანს არა და ამას ძაღლებს უფრო მეტ უპირატესობას ანიჭებენ ახლა დღესდღეობით ვიდრე ადამიანებს. ჩვენ მთელი სოფლის მოსახლეობა მიმართავთ არასამთავრობოს, როდეს მათ ეკუთვნით თურმე ეს ძაღლების ეს არა აქვს ხალხს უფლება რომ მოკლან და მაშინ წაიყვანონ ეს ძაღლები ან გამოვიდეს რაღაცა ისეთი კანონი პირბადებზე რომ ეს ჯარიმაო პირბადეზე ვარ ესი ახლა ეს ძაღლები მოსახლეობაში რა ვიცით რისი მატარებელია ეს ძაღლები და დააწესონ ჯარიმა იმორიგეონ ბატონო ამ პატრულმა მორიგეობით ისე კი დადიან გზაში და ყველა წუთში აჩერებენ მანქანებს და იმორიგეოს ამ პატრულმა ბატონო აგერა პატარა მონაკვეთი თავისუფლად შეუძლია დააწესონ ჯარიმა 1 2 3 რო გადაიხდეს ამ ჯარიმას აღარ გადმოყრის მერე სოფლის რწმუნებულის გელო სალუქვაძის განცხადებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის შესაბამისი სამსახური ძაღლს, რომელმაც დღეს ქალი დაკბინა 10 დღიან კარანტინში გადაიყვანს. დღეს მოქალაქე 2 მიდიოდა ცოლქმარი და 4 ნაკბენი აქვს ჭრილობა ძაღლს მიყენებული. ამიტომ გამოვიდა ეს მოსახლეობა და აპროტესტებს ამ უბნის მოსახლეობა. ჩვენ მიმართეთ მერიის წარმომადგენლებს იყო მოსული დასუფლების სამსახურის უფროსი მოადგილეს მერიის წარმომადგენლები ჩვენც ადგილმეც აქ ვიყავით და გადავწყვიტეთ ასე რომ თქვა დილიდან შეუდგებიან ამ მუშაობას კარანტინში გადაიყვანებენ ამ ძაღლს და კანონის ფარგლებში ამ ძაღლებს აიყვანებენ და შესაბამის ადგილას აიყვანენ. რა ხდება წელს დაბაურეგში, რამდენად მზად არის კურორტი დამსვენებლების მისაღებად? რა დაუჯდება ერთ ადამიანს ურეგში დასვენება და რა პრობლემების წინაშე აღმოჩნდნენ სასტუმროების მეპატრონეები? ამ საკითხებთან დაკავშირებით ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. წელს ურეკისთვის COVID-19 პანდემიის გათვალისწინებით ყველაზე უცნაური საზღვაო სეზონი დადგა. მიუხედავად იმისა, რომ წელს აქცენტი მთლიანად შიდა ტურიზმზე უნდა გაკეთდეს, გაურკვეველია, რამდენად იქნება კურორტი დამსვენებლებით დატვირთული. გაურკვევლობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის რეგულაციებია, რომელთა შესრულებაც სასტუმროებს ევალებათ. მიუხედავად იმისა, რომ ურექსა და შეკვეთილში 50-ზე მეტი სასტუმროა, განაცხადი გახსნასთან დაკავშირებით მხოლოდ 22 მათგანმა გააკეთა და მათგანაც მხოლოდ 3 დაკმაყოფილდა. დანარჩენებს უარი მოუვიდათ. სასტუმროებისთვის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციების შესრულება საკმაოდ რთულია. გამორიცხულია საბავშვო მოედნის არსებობა დახურულ სივრცეში უნდა იყოს მხოლოდ გარეთ, რომელიც უნდა იყოს დეზინფექციის მუდმივ კონტროლში, ეს უნდა აღირიცხოს, როდის გაიწმინდა, რა სითხით გაიწმინდა, დღეში 3ჯერ უნდა გაიწმინოს, ეს ყველაფერი უნდა დასაბუთდეს, ანუ ბიუროკრატია მარტივი, ყველა მოქმედება უნდა აისახოს ქაღალდში.
ეს რაც შეეხება გარესივრცეს, აუზთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი შეზღუდვა, ანუ ადამიანთა რაოდენობა მის ჩაშვებაზე არის საუბარი აქ. ანუ კვადრატზე 6 კვადრატზე თუ არ ვწდები კუბზე 1 ადამიანიო. ზღვაში ვინ აკონტროლებს? ქლორიან წყალში უაიძულებენ კონტროლს და დაწესებას და დეზინფექციას. სამზარეულოში ცალკე კონტროლი. აი, როცა შვედური მაგიდა გაქვს, წარმოიდგინეთ, რამდენი დასახელების კერძია. პლუს ამას უნდა იყოს ბუნებრივი ვენტილაცია სამზარეულოში. ყველაფერი ეს ძალიან ზღუდავს ჩვენს მომსახურებას, იმიტომ რომ ფანჯერას ნორმალურად ვერ გააღებ მწერი რამე არ შემოფრინდეს. ეს ძალიან ცუდი ფაქტორია, როცა მწერია სამზარეულოში. პლუს ამას რამდენი დასახელება ჭურჭლის, რამდენი დასახელება კერძის სათითაოდ ერთ დამსვენებელს მხოლოდ ერთი პერსონალი რამდენ რაღაცას თავაზობს, ემსახურება, დროის ფაქტორი გაიწელება. ამ ყველაფრის მიუხედავად წელს ურეკში დიდ სასტუმროებში დასვენება არ გაძვირებულა, რასაც თავისი ახსნა აქვს. ფასი არ გაზარდა, შემცირდა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ხა ორი აუზის ფუნქციონირება, ანუ მეტი ხარჯთან არის დაკავშირებული, მაგრამ მაინც გადართული ვიქნებით წელს შიდა ტურიზმზე. არ ამგონია ევროპიდან ან საზღვრების გარეთ ვინმე სრული გამოთქვას, რომ საქართველოში ჩამოვიდეს, იმიტომ ყველა ქვეყანაში ეს პანდემიაა და ყველასთვის ქვეყნის დატოვება სირთულეს წარმოადგენს. საშუალოდ მაინც ფასები იწყება, ანუ ერთი ადამიანი მოზრდილ ადამიანზე მაქვს საუბარი, არასეზონზე, ნუ ხე არასეზონია, თქვათ სამჯერადი კვებით, შვედური მაგიდით და სრული სერვისით, რაც ჩვენ ტერიტორიაზე გაგვაჩნია, აუზით, თქვათ ინტერნეტით, ყოველდღიური მომსახურებით, სამჯერადი კვებით და ასე შემდეგ, პარკინგით, რაც გაგვაჩნია 60 ლარიდან იწყება ერთი ადამიანის მომსახურება ყველაზე, ანუ არასეზონურ პერიოდში. სეზონზე მაქსიმუმ 100-120 ლარია. ბევრად მძიმე მდგომარეობაში არიან საოჯახო ტიპის სასტუმროები. ბევრი მათგანი ამბობს, რომ განაცხადი სასტუმროს გახსნასთან დაკავშირებით არც კი შეუძლია. აქედან გამომდინარე ეს რეგულაციები ჯერ ერთი რომ ხარჯებთან არის დაკავშირებული, რაც არის პირველი ესა და მეორე ის რომ არ ველოდები რომ ჩამომივლენ დამსვენებლები. არ ვფიქრობ, იმიტომ რომ უმეტესობა 80% ჩვენთან შემოდიოდა ესე პოსტსაბჭოთა ქვეყნების დამსვენებლები და წელს ისინი არ იქნებიან და ყავდა შარშანი ევროპიდან, მაგრამ იქიდან ჩვენთან მოდის ორდღიანი ტურისტი, ერთდღიანი, ვისაც ზღვას საერთოდ არ აინტერესებს. 95% შეიძლება დაჟე მეტიც ალბათ, აი ურეკის ტერიტორიაზე მაქვს საუბარი, ველოდებით სეზონს, არა მარტო სასტუმროები, ამას დამატებული ის ხალხი, რომელებიც მუშაობს სასტუმროებში, სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებზე, ჯიხურებში, დაატარებენ რაღაცას. ანუ ფაქტიურად მოსახლეობა მთლიანად ველოდებით ამას. აქედან აი არ ვიცი, მე ჩემი აზრი ეს არის, რომ მოგვეცა თითქოს იმედი, რომ უნდა გაიხსნას და რაღაცა, მაგრამ ამ სიტუაციიდან რო უყურებ, ჯობდა არ გავეხსენით საერთოდ და ავეკრძალეთ. იმიტომ რომ ჩვენთან ჩამოდის საქართველოს მოსახლეობის 20%, ისიც არა და ამ 20%-დან ფაქტურად დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე ნახევარზე მეტი დღეს უმუშევარია. ანუ დასვენება კი არა, ხალხს საშუალება არ აქვს საჭმელი ჭამას. არავინ არ იცის რა იქნება. თქვათ მე შევიძინე, გავიჭირვე, ეს ყველაფერი მოვიტანე, მაგრამ მე იმასაც ვერ ხვდები, რომ შეიძლება თქვათ ორ კვირაში ისევ მოხდეს ეს ჩაკეტვა, ისევ მოხდეს რაღაცა თუნდაც ის რომ ურეკში რომ ერთი შემთხვევა დაფიქსირდეს ფაქტიურად ჩავკეტავენ და აღმოვჩნდებით ის რომ ჩვენი დამსვენებლები ჩაკეტილ გარემოში არანაირი შემოსავლების გარეშე ფაქტიურად ხო ესე ხდება და ამიტომ თავს ვიკავებ, აი ვფიქრობ, კაი, გავიჭირო, ვიყიდო, მაგრამ მე რა იქნება? ანუ დამჩება მგონი მხოლოდ ნაყიდი. შემოწმების არეალში დიდად არ ხვდებიან ურეკის მცხოვრებლები, რომლებიც საკუთარ სახლში საწოლებს აქირავებენ. თუმცა შიშობენ, რომ ხარჯი მეტი ექნებათ და ამიტომ ფიქრობენ, რომ დამსვენებელსაც მეტის გადახდა მოუწევს. დამსვენებელს ველოდები ბანკის ვალებში ვარ ჩავხლული. მაგრად ველოდები, მაგრამ ეს ხალხის მეიმატა საქართველოში, მეიმატა, კი არ მეიგლო, მეიმატა და ჩვენ მკითხავები არ ვართ გლეხობა. 10 ლარიანები, გამიგე 3 საწოლი რომელი და 3 10 ლარიანი კაცი. და დაახლოებით რა იღირება ერთი ადამიანის დასახელება? საცხა 1.40 ლარი. მაგრამ ახლა აქ თუ სახელმწიფო ჩამოწერილი რო არის იქ და ის შესრულდა ივან თანხები ხომ მინდა გავწევ. თუ გავწე იმიდან მანევიო. რასაც მეც გაბერავ სახელმწიფო თანხას, მე მეც გავბერამ ჩემო თავს. ასია.
სასტუმროების მონიტორინგზე პასუხისმგებელი სხვა სტრუქტურებთან ერთად ოზურგეთის მერიაც არის. სასტუმროების მეპატრონეები პირველ რიგში რეგისტრაციას გადიან ჯანდაცვის სამინისტროს საიტზე ელექტრონულად, რომელიც განცხადებებით შემდგომ ჯანდაცვის სამინისტრო აწვდის მუნიციპალიტეტს, ოზურგეთის მუნიციპალიტეტს და შემდეგ ვახდენთ ჩვენ ადგილზე იმ ობიექტების შემოწმებას, რომლებმაც გაიარეს რეგისტრაცია. ზოგი ეხლა პროცესში არის, რომ ელოდება იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას რაღაცა მინიმალური შეცდომები და მინიმალური გამოსასწორებელი საკითხები, რომელიც ჰქონდათ და ალბათ იმედია, რამოდენიმე კიდევ დაემატება ამ რიცხვს, რომლებიც დააკმაყოფილებს უკვე იმ მოთხოვნებს და რეგულაციებს. სამწუხაროდ არის სასტუმროს მეპატრონეებიდან გამოთქმა იმის თაობაზე, რომ ბევრი ისეთი დოკუმენტების აღრიცხვა მოუწევთ ალბათ ამის შემდგომ, როცა გაიხსნებიან და დადებით პასუხს მიიღებენ. ეს დოკუმენტები არის ისეთი დოკუმენტები, რომლებიც ყოველდღიურად, ყოველსაათობრივად უნდა აწარმოონ, მაგალითად თერმოსკრინინგის ჟურნალი, სადეზინფექციო ჟურნალი და ისეთი ყველაზე მთავარი, რომელიც უნდა დაიცვან და გაცილებით წინაწლებისგან განსხვავებით წელს უფრო მეტი შრომა მოუწევთ იმ დამლაგებლებსაც და სასტუმროს მეპატრონეებს კონტროლი იქნება უფრო გამკაცრებული, ვიდრე მაგალითად შარშან და გურიის რეგიონი COVID-19-თან მიმართებაში ჯერ კიდევ მწვანე ზონაა. რამდენად იქნება ეს უპირატესობა გამოყენებული და როგორ აპირებს ხელისუფლება ურეკის ტურიზმს დაეხმაროს, გურიის გუბერნატორს ასეთი პასუხი აქვს. ჩართული არის ამ პროცესში როგორც ტურიზმის დეპარტამენტი, ასევე ხელისუფლების სხვადასხვა სტოს სამსახურები და მაქსიმალურად ინფორმირებას ვაკეთებთ მოსახლეობის. Რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი დღეს არის პრიორიტეტი ჩვენთვის და ჩვენი რეგიონი ზუსტად მორგებულია იმ ხასიათობრივად იმ მოთხოვნებზე, რაც აქვს დღეს შიდა ტურიზმის მომხმარებელს. და აქედან გამომდინარე ვარაუდობთ, რომ ჩვენს რეგიონში არ იქნება იმის პრობლემა, რომ დამსვენებელი არ ყავდეს რომელიმე ლოკაციას, ეს იქნება შეკვეთილი, ურეკი, ბახმარო თუ ასე შემდეგ. თუმცა რეალობა ურეკში იმედის მომცემი ჯერჯერობით ვერ არის. შესაბამისად, გაურკვეველია რამდენად გადაურჩება აქაურების საბანკო კრედიტებით შექმნილი ბიზნესი წლევანდელ კრიზისს. წლევანდელი ტურისტული სეზონი იქნება დღეს თამთა დოლიძის თემა, რომელიც ახლა სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. თამთა, მოგესალმები და გისმენთ. მოგესალმები გიორგი, ვაგრძელებთ ჩვენი რეპორტაჟის თემას, რომელიც ამ საინფორმაციო გამოშვებაში გავიდა ეთერში და ეხებოდა დაბა ურეკს და აქ მცხოვრებთა პრობლემებს ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით და ზოგადად როგორია სახელმწიფოს პოლიტიკა ტურიზმთან მიმართებაში წელს COVID-19-ის გათვალისწინებით. ამ და სხვა საკითხებზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ხათუნა ლაღაზიძე. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი ბრძანდებით. გამარჯობათ. ქალბატონო ხათუნა, პირველ რიგში ძალიან საინტერესოა თქვენი აზრი, როგორ ფიქრობთ კორონავირუსთან მიმართებაში? აი გამოიკვეთა ახალი პრობლემა, რაც უკვე ეხება ტურიზმს და ამ მიმართულებით დასაქმებულ ადამიანებს, რომელთაც მთელი წელი აქვთ ხოლმე ტურისტული სეზონის იმედი. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია და სწორად მიდის სახელმწიფოს პოლიტიკა ტურიზმთან მიმართებაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა. ტურიზმი მოგეხსენებათ წელს ყველაზე მძიმე დარტყმის ქვეშ მოექცა. ყველაზე მოწყვლადი სფეროა და ეს არის სფერო, რომელზეც მიბმულია საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი და ახლობებით სხვადასხვა მონაცემებით 150,000 ადამიანს ასახელებენ და იული წარმოსადგენია რამდენი ოჯახი დგას საერთო ჯამში ამ ადამიანების უკან. მე საკმაოდ კარგად ვიცნობ ტურიზმის სფეროს, იმიტომ რომ ჩემი ძირითადი სპეციალობის პარალელურად ვიწევს ამ ბიზნესში საქმიანობაც. ამიტომაც ყველა ეს გამოწვევა, რომელიც წინაშე დღეს დგას ქართული ტურიზმი, შემიძლია გითხრათ, რომ საკუთარ ხრებზე გადავიტანე და ალბათ კიდევ წინ გვაქვს არაერთი გამოწვევა. მე შემიძლია გითხრათ, რა ხდება ამ თვალსაზრისით ურეკში. ურეკი ფაქტობრივად ცარიელია და ცარიელია არა მხოლოდ დაუშვით ურეკის პლაჟები, არამედ დღესაც ჩავიარე და თითქმის არც ერთი სასტუმრო, მათ შორის საოჯახო სასტუმროები ან ჰოსტელები თითქმის არც ერთი არ არის ღია. ჩვენ ამ თვალსაზრისით ძალიან იშვიათი ბედნიერი გამონაკლისი ვართ, თუ შეიძლება ასე ითქვას, იგივე მდგომარეობაა ქობულეთშიც. და ბათუმამდე ალბათ თითზე ჩამოსათვლელი ერთი ხელის თითები გვეყოფა.
ჩამოსათვლელად თუ დასათვლელად იმ ტურისტული ობიექტების, რომელმაც მოასწრო და გაიხსნა. აქ ასე ვთქვათ, მხოლოდ სახელმწიფოსკენ ვერ გავიშვერთ ხელს, ან ყველაზე ნაკლებად შეიძლება სახელმწიფოსკენ გავიშვიროთ ხელი, იმიტომ რომ ეს არის ობიექტური მოცემულობა, ყველაზე მძიმე გახლავთ ის, რომ როგორც ჩანს, ტურისტული სექტორი არც ელის წელს ტურისტებს, ამიტომაც არანაირი სამზადისი ძალიან ბევრ ტურისტულ ობიექტში არ შეინიშნება. Შეიძლება თუ არა უფრო მეტი გაეკეთებინა სახელმწიფოს ამ თვალსაზრისით, ალბათ ეს არის პირველი და უმთავრესი კითხვა. შიდა ტურიზმს რაც შეეხება, შემიძლია გითხრათ, რომ ფაქტობრივად მაქსიმუმი გააკეთა ხელისუფლებამ, როგორც ერთის მხრივ ტურიზმის, როგორც ეკონომიკის წამყვარი სფეროს გახსნის თვალსაზრისით, ასევე უსაფრთხოების ზომების მიღების თვალსაზრისით და საქმიანობს ყველა ის ობიექტი, რომელიც გაიხსნა უსაფრთხოების მაქსიმალური წესების დაცვით. ყოველ შემთხვევაში ჩვენს მაგალითზე დაარწმუნებით შემიძლია გითხრათ, ამან გამოიწვია საშტატო პერსონალის მინიმუმ 1/3 ზრდა ახალმა რეგულაციებმა, იმიტომ რომ სულ მცირე მაგალითს მოგიყვანთ, პლიაჟზე შეზლონგების დეზინფექციისთვის ერთი პერსონაა გამოყოფილი, დამატებით ასეთივე ერთი პერსონა ემსახურება აუზზე შეზლონგების დეზინფექციას, დამატებით შვედური მაგიდის გასწვრივ, რომელიც ფაქტობრივად დაკარგა მან შვედური მაგიდის ფუნქცია, 4 დამატებითი პერსონალის ასე ვთქვათ მოწვევა მოგვიწვია და ასე შემდეგ. მე ხლა ამ დეტალებზე საუბრით თავს აღარ შეგაწყენ. ეს ძალიან წელს ტურიზმი გაცილებით უფრო ხარჯიანია, ვიდრე ყველა წინა წელს, როცა მე შეხება მქონია. თუმცა როგორც გითხარით, ეს არის ის აუცილებელი მოთხოვნები, რომელი მოთხოვნების გათვალისწინების გარეშეც უბრალოდ წარმოუდგენლად მიმაჩნია მე ამ შემთხვევაში როგორც ტურიზმის სფეროს წარმომადგენელს გახსნა ტურიზმის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გამოიწვევს ისევ კორონავირუსის შემთხვევების მატებას და ძალიან მალე მოკლევადიან პერსპექტივაში ისევ ამ ობიექტების დახურვას. ამიტომ ჩვენი სასიცოცხლო ინტერესია ეკონომიკის გახსნის პარალელურად მაქსიმალურად იყოს მიღებული ზომები უსაფრთხოების და სახელმწიფოსგან იყოს მაქსიმალური კონტროლი. იმიტომ რომ როგორც დავინახეთ, როგორც კი 1-2 დღით ეს კონტროლი შესუსტდა, მაშინვე შესუსტდა სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების ნაწილის სამოქალაქო პასუხისმგებლობის ხარისხი. კი ბატონო და სამწუხაროდ რიცხვიც გაგვეზარდა დაავადებულების. ქალბატონო ხათნა, რეკომენდაციები და რეგულაციები ახსენეთ თქვენ, რომელსაც თხოვს სახელმწიფო მეპატრონეებს სასტუმროების, რომ შეასრულონ და რაც რა თქმა უნდა აუცილებელია. თუმცა როგორ ფიქრობთ პირადად თქვენ, რამდენად რეალობასთან ახლოს არის ყველა ეს რეკომენდაცია? ამას იმიტომ გაკითხებით, რომ აი ჩვენი რეპორტაჟის მომზადების პერიოდში ბევრი ადამიანი ურეკში ამბობდა, რომ რაღაცნაირად ძალიან ბევრ ქაღალდომანიასთან გვიხდება საქმე, ბევრი ბიუროკრატია არის და თითქოს შთაბეჭდილება გრჩება, რომ ეს რეგულაციები მოამზადეს ადამიანებმა, რომელთაც არანაირი საერთო არ აქვთ ტურიზმის ან საზღვაო ტურიზმის სპეციფიკასთან. აი, როგორ შეაფასებდით თვითონ ამ რეგულაციებს, აი რომლის შესრულებაც მოუწევთ ამ ადამიანებს სეზონის მანძილზე? პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის შესასრულებლად ურთულესი, განსაკუთრებით უშუალოდ იმ ადამიანებისთვის, ვისაც შეხება უწევს დაალაგების სერვისთან ან სასტუმროების კვების ბლოკთან. თქვენ წარმოიდგინეთ 12 გასქურა ერთად ჩართული, 3 უზარმაზარი საცხობი. თავიდან, ესე იგი, თმის ღერიდან ფეხის ფრჩხილამდე შეფუთული ზარეულები, რომლებიც აი ამ პირობებში მუშაობენ კონდიცირების, ასე ვთქვათ, არაკონდიცირებულ გარემოში, იმიტომ რომ ბოლომდე ვერ გავარკვიეთ კონდიცირება შესაძლებელია თუ არა. ბუნებრივ ვენტილაციაზე იყო საუბარი, როგორც ვიცით, თუმცა დაზუსტებით რა არის. მაგრამ უშუალოდ სამზარეულოში ბუნებრივი ვენტილაცია ძალიან რთულად წარმოსადგენია, იმიტომ რომ იქ შეიძლება გარედან მოხვდეს ის ღია, ასე ვთქვათ, თუ ღია, წარმოუდგენელია, მოკლედ საკვები მომზადდეს მოგიავებულ ფანჯრებში და კარებში, ხო? ამიტომაც უმძიმესია გარდა ამისა ის ხალათები, რომელიც ასე ვთქვათ, ნებადართულია და რომლის შეძენაც მოგვიწია აქამდე რამდენიმე სხვადასხვა კომპანიას მიმართეთ, ძალიან მარტივად ეკიდება მას ცეცხლი. ასე რომ უსაფრთხოების სხვა გამოწვევების წინაშეც დადგა პერსონალი და მე არ ვიცი სიმართლე გითხრათ, თუ ეს რეგულაციები
მართლაც არ გადაიხედა ან არ შემსუბუქდა იმ ადამიანების მონაწილეობით, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული პროცესებში, ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებთან ერთად, ხო? ძალიან რთულია თუ კი ზაფხულში ტემპერატურა კიდევ უფრო აიწია, ადამიანებმა შეძლონ ამ რეგულაციებთან ერთად მუშაობა. თუმცა არის მე ვსაუბრობ ამჯერად რეგულაციების იმ ნაწილზე, რომელიც შეიძლება შემსუბუქდეს და რომლის შემსუბუქებაც ელემენტარულად ხშირად ასე ვთქვათ, საცოცხლო პირობებთანაც კი შეუთავსებელია. აი რაც მე ახლა აღვწერე, თქვენ რომ ჩამოგბრძანდოთ და ნახოთ შიგნით რა ხდება, წარმოუდგენელია, იქ ძალიან რთულია. თანამშრომლები ამბობენ, რომ ალბათ რამდენიმე დღეში მოუწევთ, მიუხედავად იმისა, რომ ყველას უნდა სამსახური დატოვება. მაგრამ არის რეგულაციების ძალიან დიდი ნაწილი, რომლის შესრულებაც ისევ ჩვენს ინტერესებშია, სასიცოცხლო ინტერესებშია, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მე მაგალითად ოჯახით ვარ აქ და ჩემი ოჯახის აქ ყოფნა არის ყველაზე დიდი გარანტია იმისა, რომ სხვისი ოჯახებიც იქნებიან სრულიად დაცულები და უსაფრთხოდ და ამიტომ ჩემს ინტერესშია, რომ ის ძალიან ბევრი, თუნდაც ქაღალდოვანია, მაგალითად 2 საათში ერთხელ, როდესაც ვალდებულნი არიან თანამშრომლები დაწმინდონ ის ზედაპირები, რომელსაც ხელი შეხება ყველაზე ხშირად ხდება კარის სახელურები, ხო, მაგალითად და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი პარალელურად უნდა აღირიცხოს სპეციალურ ჟურნალებში. გეთანხმებით, რომ ეს არის ქაღალდომანია, არის მოითხოვს ძალიან ბევრ დროის კარგვას, მაგრამ ასევე საკუთარი გამოცდილებიდან გეუბნებით, ვერ გავდივარ აქედან, მიუხედავად იმისა, რომ პარალელურად უამრავი სხვა პასუხისმგებლობაც მაქვს. ჯერ ერთი შეუჩვეველია ჩვენი პერსონალი და არა მხოლოდ ჩვენი, ამ შემთხვევაში ჩემს სასწავლებლზე აბსოლუტურად ამ ტიპის რეგულაციების შესრულებას, ამიტომ მიჩვევა უჭირს. კი ბატონო. მეორე თუ კაცრი კონტროლის მექანიზმით ერთ-ერთი სიმკაცრე სწორედ აი ეს ანგარიშვალდებულება აი ამ ტიპის ქაღალდების შევსება, ხო? მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ჩვენ ნაკლებად ვართ წესრიგისკენ მიდრეკილები და ერთგვარად აი ეს პასუხისმგებლობას უმახვილებს ადამიანებს და აჩვევს ამ ახალ რეგულაციებს. ამიტომაც დრო გაცილებით მეტი მიდის, გაცილებით მეტი პერსონალია საჭირო, ვიდრე ჩვეულებრივ პირობებში, მაგრამ მე ამ ტიპის რეგულაციებს ვემხრობი ისევ ჩვენი ბიზნესის ინტერესებიდან გამომდინარე და დამსვენებლის ინტერესებიდან გამომდინარე. ახლა თუ ვინმეს აქვს იმისი ილუზია, რომ ნაკლები დანახარჯებით, ნაკლები პერსონალით შეძლებს აი ამ ძალიან მძიმე წელს ბიზნესის აწყობას და გამოწვევებთან გამკლავებას, გარწმუნებთ, რომ ეს მხოლოდ ილუზია დარჩება და კარგის არაფრის მომტანი იქნება. ამიტომ ჯობია ვიფიქროთ მინიმალურ შემოსავალზე, ოღონდ ბიზნესი არ გაჩერდეს, ოღონდ შევინარჩუნოთ სამუშაო ადგილები და კვალიფიციური პერსონალი და მივიდეთ, ასე ვთქვათ, ჯანმრთელები და თუნდაც ძალიან მცირედი ეკონომიკური ბაზისით მომავალ გაცილებით უკეთეს ტურისტულ სეზონამდე. კი ბატონო და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ხალხნაი შემოსავლები ახსენეთ. ძალიან ბევრი ადამიანი ურეგში ამბობს, რომ წელს ბევრი დანახარჯის მიუხედავად არ გაძვირდება მომსახურება დამსვენებლების, რადგან მათ ეშინიათ, რომ შესაძლოა საერთოდ არ ყავდეთ დამსვენებლები და აქვთ ძალიან დიდი პრობლემები საბანკო კრედიტების სახით. თქვენ როგორ ფიქრობთ და როგორ გონიათ, რამდენად შესაძლებელი ან სწორი იქნება სახელმწიფოს ნაბიჯი, რომ თუ პროცესში ხელოვნურად არ ჩაერევა, რაც ცხადია შეუძლებელია, რომ მაინც ადამიანებმა დაისვენონ ურეგში, შიდა ტურიზმის პირობებში, იმ ხრივ მაინც რომ ითანამშრომლოს საბანკო სექტორთან, რომ თუნდაც ამ პერიოდში, რაც სეზონს ეხება, რაღაცნაირად ადამიანებს შეუმსუბუქდეთ ეს საბანკო ვალდებულებები, რისი პრეცედენტები ჩვენ გვქონდა რაღაცა ფორმების ამ COVID-19 პანდემიის პირობებში. მე ძალიან კარგად მესმის, რომ საბანკო სექტორი საქართველოს ფინანსური სექტორის სტაბილურობის ერთ-ერთი ძირითადი საყრდენია და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სფეროა. მაგრამ და ჩვენთვისვე უკეთესი ბიზნესებისთვის, რომ საბანკო სექტორი შენარჩუნდეს მყარად და არ ვერცხლ დაიფაროს, არ ჩამოიქცეს. მაგრამ ამავდროულად წელს საბანკო სექტორსაც მოუწევს თავისი შემოსავლების მინიმიზაციაზე ფიქრი. იმიტომ რომ იმ შემოსავლებით და იმ პროგნოზებით, რაც დღეს გადმოსახედიდან ტურიზმს შეიძლება კონდეს. მე დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ ტურისტული სექტორის 90% ვერ შეძლებს წელს საბანკო სესხის დაფარვას. აქედან გამომდინარე და არც ის მგონია, რომ რომელიმე ბანკმა ისეთი დრაკონული კანონები გამოიყენოს, რომ
ამ ასე ვთქვათ 90%-ს ტურისტული სექტორის წაართვას მათი ქონება და აუქციონზე გაიტანოს. არა იმიტომ რომ ბანკი ქველმოქმედია, არამედ იმიტომ რომ უბრალოდ მყიდველი არ ეყოლება ამდენ ობიექტს ერთდროულად, ამიტომ ბანკი დადგება იმის აუცილებლობის წინაშე, რომ გადაავადონ სესხები. და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არა მაქვს ასე ვთქვათ ბანკების გულისხმიერების და ქველმოქმედების იმედი, მაგრამ მაქვს მათი რაციონალურობის იმედი, ამიტომაც ვფიქრობ, რომ ისინი ამ სესხებს გადაავადებენ არა დრაკონული პირობებით და ამაში მე ცუდს ვერაფერს ხედავ, რომ სახელმწიფო გარკვეულწილად რეგულაციების თვალსაზრისით ჩაერიოს, ანუ გააკეთოს ისე, რომ ბანკებსაც კონდეთ მინიმალური მოგება და ამავდროულად არ განადგურდეს ტურისტული სექტორი, იმიტომ რომ საუბარი იმაზე, რომ აი ტურიზმს წელს ასეთი რაღაცა დაემართა და მოდი ტურიზმის აღორძინებას თუ გადარჩენას თავი დავანებოთ და სხვა სფეროებს მივხედოთ, სრული სიბეცე მგონია მე, სულ მარტივად იმის გამო, რომ აი 150,000 სამუშაო ადგილი სხვა რომელ სფეროში უნდა შეიქმნას უახლოეს წლებში, როცა ამას ვეკითხები ეკონომისტებს, მათ პასუხი არ აქვთ, ამიტომ ჯერ უნდა გადავარჩინოთ ის სამუშაო ადგილები, რომლებიც ტურიზმის სფეროშია და ბუნებრივია, რომ ყოველ წელს კი არა და საუკუნეში ერთხელ თუ არის ასეთი ტიპის პანდემიები და ეს გამოწვევა წლევანდელი არ ნიშნავს, რომ მომავალ წელს ამ 5 წლის მერე ტურიზმს იგივე დაემუქრება, თუმცა ამავდროულად უნდა შეიქმნას, რა თქმა უნდა, ახალი მაღალტექნოლოგიური წარმოების და ბიზნესის სფეროები. ეს კორონავირუსი რომ არ ყოფილიყო, ამაზე ჩვენ ლაპარაკობთ უკვე რამდენიმე წელია, რომ ქვეყანა ჩამორჩა განვითარებას, სხვა საუკუნეში ვართ ჩვენ და სხვა საუკუნეში არიან წამყვანი სახელმწიფოები და აი ეს თანამედროვე ტექნოლოგიური ბიზნესები, თანამედროვე ტექნოლოგიური განათლება ეს უნდა იყოს ის, რაზეც ავიღებთ ჩვენ ორიენტის. თუმცა არა ტრადიციული სფეროების, თუნდაც ტურიზმის ან სოფლის მეურნეობის ან მეღვინეობის ხარჯზე. კი ბატონო, დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთი ტიპის რაციონალურ ნაბიჯებს ვიხილავთ როგორც სახელმწიფოსგან, ისე საბანკო სექტორისგან და რაც თავარი ალბათ მოქალაქეებისგან, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი იყავით. პირველი შემთხვევა არის და დიდი იმედი მაქვს, რომ ვითანამშრომლებთ მომავალშიც. დიდი მადლობა სიამოვნებით. მაყურებელს შევახსენებ, რომ წლევანდელ ტურისტულ სეზონზე მის პრობლემებზე და პროგნოზებზე ქალბატონ ხათუნა ლაგაზიძესთან ერთად ვსაუბრობდით. მადლობა თამთა, გთავაზობთ თბილისის სტუდიის მიერ მოწოდებულ მასალას. თბილისის ზღვის ჰოსპიტალში 3 პაციენტს კორონავირუსი დაუდასტურდა. ამის შესახებ ინფორმაციას თავად კლინიკაში ადასტურებენ, თუმცა სტოპ-კოვჯიზე 18 საათის მონაცემებით ინფორმაცია ასახული არ არის. ბოლო ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 879 შემთხვევა დადასტურდა. უკვე გამოჯამრთელდა 724 პირი და გარდაცვლთა საერთო რაოდენობა 14-ია. ეროვნული ბანკის მონაცემებით უცხოეთიდან ფულადი გზავნილების შემოდინებამ აპრილთან შედარებით მაისში მოიმატა და გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით მხოლოდ 9%-ით ნაკლებია. აპრილში კი ეს კლება 2019 წლის იგივე თვესთან შედარებით 42% შეადგენდა. შედეგი სპეციალისტების განმარტებით კორონავირუსის პანდემიით იყო განპირობებული. ფულადი გზავნილების დინამიკა დამაიმედებელია ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის თქმით. ამ ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში შედეგი პოზიტიური გავლენას მოახდენს როგორც ეკონომიკურ აქტივობაზე, ისე გაცვლით კურსზე. ეროვნულმა ბანკმა ასევე გამოკვეთა ის 14 უმსხვილესი პარტნიორი ქვეყანა, საიდანაც მაისში საქართველოში $1 მილიონ მეტი თანხა გადმოირიცხა. მათ შორის პირველ ადგილზეა იტალია 27 მილიონი ლარით. ჯამურად მიმდინარე წლის მაისში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობამ $131 მილიონ გადააჭარბა, რაც თითქმის $14 მილიონი ნაკლებია გასული წლის იგივე თვის მონაცემებზე. კორონავირუსთან დაკავშირებული მობილური აპლიკაციის შესყიდვაზე 412,116 ლარი დაიხარჯა. ჯანდაცვის სამინისტრომ Stop COVID მობილური აპლიკაცია 2 თვის წინ შეიძინა. იგი ამ დრომდე 203,684 ადამიანმა ჩამოტვირთა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კონტაქტების დადგენისთვის შექმნილი აპლიკაციით 10 ინფიცირებული პირი გამოვლინდა. საქართველოში პროგრამა 16 აპრილს ამოქმედა და ის ხელმისაწვდომია iOS-ისა და Android-ის მომხმარებლებისთვის. Stop-ზე თითოეული მომხმარებლისთვის უნიკალურ ID-ს ქმნის, რომლის მეშვეობითაც სოციალურ კონტაქტებს პოულობს. Bluetooth-ისა და GPS-ის გამოყენებით კი ადგენს თუ რომელი სმარტფონები იმყოფებოდნენ ერთმანეთთან ახლოს, ხოლო შემდეგ ინფიცირებულთან კონტაქტის შემთხვევაში პირთან შესაბამის შეტყობინებას აგზავნის.
მოქმედ ბიუჯეტში 557 მილიონი ლარის ეკონომია გაკეთდა. მთავრობას მეტი ეკონომიის გაკეთება შეეძლო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტის ანალიზს და რეკომენდაციებს აქვეყნებს. მთავრობის პროგნოზით 2020 წელს საქართველოს ეკონომიკა 4%-ით შემცირდება. შესაბამისად, წარდგენილი ბიუჯეტიც 4%-იანი კლების შესაბამისადაა დამუშავებული. საქართველოს ეკონომიკის 4.8%-იან კლებას პროგნოზირებს მსოფლიო ბანკი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ეკონომისტის ბესონ ამჩავაძის თქმით, მოქმედ ბიუჯეტში კლება და მსხვილი თანხების დაზოგვა ისეთი პროექტების ხარჯზე მოხდა, რომელთა განხორციელებაც პანდემიის გამო შეფერხდა. ეკონომისტი საგარეო ვალის კრიტიკულად მაღალ მაჩვენებელზეც საუბრობს. საქართველოს აიღებს რეკორდულ საგარეო ვალს 8 მილიარდად, გასაგები აქვს თავისი ობიექტური გამართება, ხარჯები გაიზარდა, ეკონომიკა შემცირდა, უფრო მეტი ფული დავჭირდა, მაგრამ შეიძლებოდა თუნდაც ამ 600 მილიონის არაღებით საშინაო ვალით, ადმინისტრაციული ხარჯებიდან დაზოგვით და ასე შემდეგ დაახლოებით მილიარდი ლარი ნაკლები ვალი აღება. მაგრამ ეს არ გააკეთეს, ჩვენი სახელმწიფოს ვალი აღწევს შეიძლება ითქვას კრიტიკულ ნიშნულს, 55%-მდე იქნება მთლიანი შიდა პროდუქტის უნდა და 27 მილიარდ ლარს გადაშორდება, დაშვებული არის 60%-მდე. მის შემდეგ მიჩნეულია, რომ ეს ძალიან დააზარალებს ქვეყნის ეკონომიკას, ეკონომიკურ განვითარებას და მიუახლოვდით ძალიან ამ ზღვარს. გიორგი კაკაურიძემ ანტიკრიზისული ბიუჯეტის გეგმის პრეზენტაციაზე აღნიშნა, რომ პანდემიის პრევენციისთვის ბიუჯეტში მობილიზებული დამატებითი რესურსი 5 მილიარდ 627 მილიონი ლარია, საიდანაც საერთაშორისო პარტნიორებისგან გამოყოფილი კრედიტები 4 მილიარდ 470 მილიონ ლარს შეადგენს. პარლამენტს აღნიშნული ბიუჯეტის ცვლილებისთვის დრო კვლავაც აქვს. კანონპროექტი პარლამენტში მეორე და მესამე მოსმენით უნდა განიხილონ. ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი და ექსტრემალური სპორტის სახეობა ჯომარდობა კვლავ შეზღუდული რჩება. შიდა ტურიზმის გახსნის მიუხედავად ჯერჯერობით უცნობია თუ რა კონკრეტული რეკომენდაციებისა და წესების დაცვით გააგრძელებს მუშაობა სფერო. რატომ არ არის მზად შესაბამისი რეგულაციები, როდის და როგორ უნდა განაახლოს ჯომარდობა მუშაობა და რა შემთხვევაში დაჯარიმდებიან ისინი? ამ კითხვებზე პასუხი სათავგადასავლო ტურიზმის წარმომადგენლებს მათი თქმით ჯერჯერობით არ აქვთ. სათავგადასავლო ტურიზმი, რომელიც შეიძლებოდა შიდა ტურიზმის განვითარების პოსტპანდემიური განვითარების ლოკომოტივი ყოფილიყო, არის პარალიზებული. სამინისტროები და პასუხისმგებელი პირები ერთმანეთთან ასე ვთქვათ გვაფორვარდებენ, გვამისამართებენ და პასუხი არ აქვს რეალურად რა უნდა გავაკეთოთ. შეგვეძლო დავხმარებოდით ხელისუფლებას იმაში, რომ რეგულაციები შეგვექმნა და ერთობლივად მომზადებულიყავით სეზონის გახსნისთვის და დღეს ჩვენ ვიგებთ, რომ აბსოლუტურად არაფერი არ არის მზად. ჯომარდობის სეზონი მარტში იწყება და მაქსიმუმ ნოემბრამდე გრძელდება. კორონავირუსის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების გამო ამ სფერომ წელს მუშაობა ამ დრომდე ვერ განაახლა. ჯომარდობა ქუთაისის ინსტრუქტორი თომა ფრუიძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ეს საქმიანობა მისი შემოსავლის ერთადერთი წყაროა. მსურველები ახლაც ყავს, თუმცა გაურკვევლობის გამო არ იცის მუშაობის განახლების შემთხვევაში დააჯარიმებენ თუ არა. ნოემბრიდან ვარ ასე ვთქვათ შემოსავლის გარეშე, ეს არის ჩემი შემოსავალი, ამ საქმით ავარ დაკავებული წლებია და გვაქვს ეხლა რამოდენიმე ადგილობრივთან მოლაპარაკება, რომელსაც აქვს სურვილი, მაგრამ ვერ მიგვაქვს. შეიძლება ჯარიმა მოხდეს ამას და ვერ ვიცი. ამ გაჩივებულ პერიოდში ისედაც მცირე შემოსავლის წყარო, რომელიც თითქმის ყველას შეუმცირდა, რაც გარკვეული ტურისტული ჯგუფები მოვიძიეთ და გავიგეთ შემდეგ, რომ ჯომარდობა ყოფილა აკრძალული, რაც ძალიან გაგვიკვირდა, იმიტომ რომ შიდა ტურიზმის შემადგენელი ნაწილია. ასე რომ ამ კუთხით ჩვენ ძალიან ცუდი განწყობით ვართ ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ხელი მარტო ჩვენ არ გვეშლება, ხელი შეეშალა ყველა იმ ორგანიზაციას, ვინც ჩვენთან დაგეგმა გარკვეული აქტივობა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში გვითხრეს, რომ კონკრეტულად ჯომარდობის სფეროსთვის გაწერილი რეკომენდაციები არ არის შემუშავებული. ჯანდაცვის სამინისტროში კი აღნიშნავენ, რომ ჯომარდობა არის სპორტული საქმიანობა და იგი ამ დროისთვისაც აკრძალულია. ამ დრომდე არ დაუზუსტებია ინფორმაცია ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, როდის ან როგორ განახლდება ჯომარდობა. ინფექციონისტების მიერ გაკეთებული განმარტებებით წყლით კორონავირუსის ინფექცია არ გადადის. კვლევების მიხედვით მტკიცებულება არ არსებობს, რომ ვირუსი ცოცხალია და წყალში მოხვედრის შემთხვევაში დაავადებას გადაიტანს. საქართველოს შიდა ტურიზმით 15 ივნის გახსნა, საერთაშორისო ტურისტების მიღებას კი ქვეყანა 1 ივლისიდან ელოდება.
ასეთი გახლდათ 16 ივნისის ახალი ამბები, მე ხვალ საღამომდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.